იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაქთი ნომერი 45, სილქნეტი 345, ახალი ქსელები 345, მარტივი 45. მიშიკო! მიშიკო! მიშიკო, მოვედი, გამიღე. მიშიკო! ვაიმე, რა დაემართა ამ ბიჭს? მიშიკო! ვაიმე, ამ დროს სახლში უნდა იყოს და გაზმა ხო არ გაჟანა თუ რა მოუვიდა, რომელი საათია სახლში უნდა იყოს? მიშიკო! ვაიმე, გიორგი! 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 მიშიკო ხო არ დაგინახავს? მიშიკო? ვაიმე, უკვე კუნებ და კარებს არ მიღებს, ამ დროს სახლში უნდა იყოს, წესით ამ დროს სახლშია ხოლმე. აუ არა გოგო, არ დამინახავს. მე ისე ხმა კი გავიგე კარების დაკეტვის. მაგრამ შიგნიდან იყო ხო, შიგნიდან ჩაკეტვის? კი, გარეთ არ გასულა? არა, გარეთ არა, აი რომ მიიხურა, ხო იცი კარს რაღაცნაირი ხმა აქვს შენ კარებს და შიგნიდან გადაკეტვის. ანუ სახლშია და კარს არ მიღებს. გაზმა ხო არ გაჟანა ბიჭო? კაი გოგო, კარგზე იფიქრე ხა, თავ არაფერი ისეთი არ იქნება. ვაიმე, ეს მომეცი გავგამარჯობ. არაფერი არ იქნება. ტელეფონს დაურეკე? არა. მერე დარეკე, გოგო, იქნება დარეკე და გიპასუხებ სად არის რა არის, გეტყვის ყველაფერს, არ ინერვიულე. ნაღდად არ გაგიგონია გასვლის ხმა? არა, გასვლის ხმა არა, მე მგონი ანუ ხო კარის მოკეტვის ხმა იყო და შიგნიდან გადაკეტვის. მოიცა დაურეკო. დაურეკე. გესმის? ანუ ტელეფონი სახლშია. კი, შიგნიდან არის, ხმა შიგნიდან არის. ხო და რატომ არ მპასუხობს? ვაიმე, რატო არ მპასუხობს? აი, არ ინერვიულე. შეიძლება აბაზანაშია და უი, მაცადე მე გამოვიყვან მაგათ, ეხლა გაჩედი. მიდი დამეხმარე გიორგი რა. აა, მოდი ამჭიქით, მე მინდა ჩვენი საძმა კაცო მინდა დავლოცო, აბა, საძმოს გაუმარჯოს და სამეგობროს. გაუმარჯოს საძმა კაცო. დარეკე სამაშველოში, მე მგონი მართლა ცუდად არის. ვაიმე, რა გავქნა? გაზმა გაჟონა ეტყობა, ვაიმე მიშიკო! მიშიკო! გამარჯობა, ის მინდა, რა ქვია, კარები რო შეამტვრიონ რა, სამაშველო მჭირდება, ძალიან სწრაფად მოვიდეს, ჩემი ქმარი არის სახლში დარჩენილი და მე მგონი გაზმა გაჟონა, იმიტომ რომ არ მიღებს, ტელეფონი შიგნით აქვს. ვაიმე გელოდებით რა. კაი, არ ინერვიულე, კაი. რა უნდა მოსულო და ვაიმე ეს მეჭამე რა. აა, გაკრანჩი გაგინე. მალე მოვა? მალე მოდიან ხოლმე? ხო, სამაშველო ეგრევე, კი, ძალიან მალე მოვა. ვაიმე, ჩემი კეთილი ბიჭი, ჩემი უღალატო, ჩემი ერთგული, მიშიკო! ვაიმე, კაი, არ ინერვიულო, თამო. მართლა არ ინერვიულო, კარგად იქნება ყველაფერი. ან აბაზანაშია, ან რა ვიცი, რა არ ესმის, გაზი და ის გამორიცხა ეხლა კაცო. კარგად იქნება მე მგონი აპარებდა გაზი ცოტას და მაგის ბრალი ხო არ არის, გაიგო. ვაიმე, შეიძლება არ არის სახლში და ტელეფონი დატოვა. კაი, არ ინერვიულო, ყველაფერი კარგად იქნება. სად არის ამდენი ხანია? აი, მოვიდა. გამარჯობა, მე დაგირეკეთ. თქვენ ხო? ჩაკეტილია, გეხვეწები, იქნება გავაღოთ რა, ჩემი ქმარია შიგნით და კარგით, ქალბატონო, ძალიან ნერვიულობ. თქვენ არ ინერვიულობ. მე ამის გაღებას ვცდით, თუ არაფერი სამაშველო ბიჭები ამოვლენ და შევამტვრევთ. არ ინერვიულობთ არაფერი. მიდით რა, ხო კარგად იქნება ყველაფერი. კი, ხო კარგად იქნება ეხლა მიშიკო, შენი მიშიკო, ხო იცი რა უნდა მოსწონდა საკეტი მარტივი ჩანს, შიგნიდან არის ჩაკეტილი. აჰა. მთასავით კაცი. არა, ამის გაღებას არაფერი არ უნდა. ორი წუთი და აი, მობრძანდით, აი. მიშიკო! მიშიკო! ბიჭო! ნორმალური ხარ შენ ბიჭო? რო გირეკავ, რატო არ პასუხობ? გიკაკუნებ კარებს არ მიღებ, რა გვჭირს? აი გოგო, რა გაყვირებს ერთი წამი? ვაიმე მიშიკო, გული გამისპრდა, მეგონა რომ მოკვდი და გაიგუდე ბიჭო. არაფერი გოგო, ჩამეძინა ალბათ. რა აქვს რა ვაიმე, ყურადღებით არ უნდა იყო მერე რომ ანერვიულებ ასე. ხო. გამისპრდა გული, რა გაყვირებს? ვაიმე, კაი რა. ხო, მე შევცვლი ამ კარებს, იმიტომ რომ საკეტი იქნება. ბარემ. მიშიკო, საბანი მოძრაობს. რა? რა საბანი მოძრაობს? მიშიკო, ვინმეა აქ? სად თამარა ახლა კარგი რა. აქ ვინმეა? მითხარ, თორე გადავხდი ახლა და მე თვითონ. მე რავი რა ვინმეა სად საბანი მოძრაობს, კაი რა. უიმე ნინო შენა ხარ? დედა, ვაიმე თამარ მე ვარ დედა ჩამძინებია თუ რა? უცხო ხო რა არის? ყოფილა. რა? მაგრამ აქ რა გინდა გოგო? ჩემ საწოლში რა უნდა ნინოს? გოგო, არა ნინო აქ რა გინდა ნინო? არაფერი გოგო ისა რა ქვია ორი თავი ხახვი ხო არა გაქვს მეთქი ჩამოვედი და მიშო მისაო თამარი არ არის სახლშიო და ეტყობა აი ამ ლაპარაკში ჩამეძინა რა ვიცი ხო აი უბრალოდ თორე. ხო თორე სადა ვარ? ის რა ნახევრად გახთილი რატო ხარ? ვაიმე თამუნა არ ვიცი, ეტყობა ამან გამხადა და მომაფარა რო არ გაცივდესო ალბათ. ამან გაგხადა, ხო? ხო. არ ვიცი კაცო, რა ვიცი, მეძინა და ეხლა ვინ გამხადა, ვინ მომაფარა, რა ვიცი ეხლა. ვაიმე, როგორ წარმოვიდგენდი მიშიკო, რომ შენ ჩემ მეზობელთან მიღალატებდი. კაი, რა მეზობელთან გიღალატებ? ჯერ ერთი წამი, რა სცენებს მიდგავ შენ აქ, რა შემომივარდი და ეს ვინ არის, ის ვინ არის? ეს კაცი ვინ არის, რო შემოხვედი ამ კაცთან ერთად? ეს გამაგებინი, აბა? ეს კაცი არის მაშველი, რომელიც გამოვიძახე და კარი გააღო და გადაგარჩინა. გიშველა, ესე იგი, ხო? გიშველა, კარი გულის კარიც ხო არ გაგიღო თუ რა ხდება საერთოდ აქ? რას ბოდიალობ ბიჭო შენ? რა გულის კარი გამიღო? ხო, მე რა ვიცი? ნეტა საერთოდ გაგუდული დამხვედროდი გაზით და ეს სცენა არ მენახა. არაფერს არ გღალატობ, უბრალოდ ჩამოვიდა ადამიანი, სადა ქვია. მიცი რა არის? მომისმინე ერთი წუთით. ამასთან როგორ ვღალატობ შენ უგემოვნო შენ. რა? უგემოვნო შენ. უგემოვნო რატო ვარ ეხლა? ხო, ამასთან ვისთან გინდა რომ გიღალატო? გინდა მეორესთან, ლალისთან გიღალატებ, არა? არა. მესამეზე ვერასთან? არა, მე. აბა მეექვსეს ლიანა მეც არ მომწონს და ვინ დარჩა? მეშვიდე ნინო და აგერ არის. აა. ვაიმე მიშიკო ეხლა არ ვიცი რას გიზამ. გოგო, შენ არ გწხვენია ამ ხელა ქალს? არ გწხვენია? რა გინდა გოგო, რამდენჯერ შემოლსულხარ შენ სახლში ჩემთან, მე რო სახლში არ ყოფილვარ და მითხოვია ჩემი ქმრისთვის ორი თავი ხახვი ხო არ გაქვს? ხო, შენი ქმრისთვის მithოვია ორი თავი ხახვი, დასაწოლად კი არ ავსულვარ. კარგი, ეხლა ნუ დავწვრილმანდებით ძალიან გთხოვ რა. ერთი წამი. მანდებითო, გესმის შენ? რო შემოვარდი აქ, უყურე თამარ ეხლა რაღაცას მიაქციე ყურადღება. აი რო შემოხვედი ოჯახში, ესეთი სისუფთავე რო დაგხვდა, მტვერები გადაწმენდილი. აი გააღე, მოდი, აი შეხედე როგორ აწყვია სიმაღლის დამიხვედით ყველაფერი და კიდე ეს ყველაფერი დალაგებული რო დახვდა, ვინ გააკეთა ადამიანმა შეხედე ხელებზე ახლა უყურე ხელები დამუშევარი ხელები ხო უნდა დააფასო ადამიანი რაღაცა ხო უნდა კარგი ხო უნდა დაინახო თამარ. ვაიმე მიშიკო როგორ არ გწხვენია რა უტიფარი ხარ ამ კაცის მაინც შეგწხვენ. და რა გავაკეთე სასიცხვილო რო შემწხვეს? რა გავაკეთე? ჩემო ძმაო ძალიან დიდი მადლობა რო დაეხმარეთ ჩემ მეუღლეს და კაი კაცი ხარ აი ბავშვი რო შემეძინება აუცილებლად მოგანათლინებ. ბავშვი რო შეგვეძინება ანუ ვის? ჩვენ თუ თქვენ? საერთოდ არ არის სასაცილო ეხლა არ მეცინება. არც მე. მე ხო საერთოდ არ მეცინება. ეს მოკლედ არ ვიცი ეს კი გავაკეთე ქალბატონო, მაგრამ შეიძლება კიდე ჩაიკეტოს და ხო არ გამოვცვალო ეს საკეტი. საკეტი? ხო, ბარემ. იცით როგორ ვქნათ მაშინ? საკეტი რო გამომიცვალოთ და ქმარიც რო გამომიცვალოთ. შენ ახლა თამარ უცხო კაცთან ეგ როგორ კაცო? როგორ? თამარ ერთი წამი ახლა. შენ ცოლი გყავს? ცოლი არა. არა? არა. ხო და აი ესე მარტივად ეხლა წავიდეთ მაჩის ბიუროში. რა მაჩის ერთი წამი სად მოდიხარ? მოდი საკეტი არის გამოსაცვლელი ჩემო წამოდი, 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 წამოდი. მერე რა. აა სხვათა შორის ჩვენ მე მგონი ხახვზე გავჩერდით, ხო? ხო, ჭარხალიც მაქვს სახლში და ცხელი ბორშტზე რას? ცხელ ბორშტზე. თუ აუცილებლად. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაქთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ახალი ქსელები 345. მარტივი 45.